როგორ ატარებს ბატონიშვილი თავისუფალ დროს? თავისუფალი დრო როცა მაქვს, ძალიან ბევრი ფორმა არსებობს გატარების. ამის გაჩნდა რამდენიმე აქვს ეს თავისუფალი დრო. Tu ცოტა მაქვს თავისუფალი დრო, მაშინ ჩემ შვილებთან ვცდილობ ეს გავატარო და ძირითადად ვარ იმით დაკავებული, ჩემი უფროსი ვაჟი არის 12 წლის და უმცროსი 5 და 5 შვილი მყავს. Ანუ ყველა სხვადასხვა დონის ინტელექტი აქვს და ყველა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ასაკობრივი მასში იყოფებან. უსვამ ისეთ კითხვებს, რომელზეც პასუხები დიდებმაც არ იციან ხოლმე და ხუთივე პასუხობს სხვადასხვა რამეს. Ну, გარწმუნოთ, რომ რაცა უნდა დაღლილი იყო, ესე იგი სრული განტვირთვა არის, იმიტომ რომ ხანდახან ისე ჩქვიანურს ამბობს ხოლმე. ყველაზე სულელი რო გონია ის, რომ გაგიჟდები რა. გეუბნებით, რომ ძალიან საინტერესოა თავისუფალ დროს ასე გატარება. Თუ ცოტა მეტი დრო მაქვს, დაუშვათ ერთი დღე. ასეთ შემთხვევაში ვცდილობ სადღაც წავიყვანო ისე ბავშვები ან ეკლესიაში, ან მონასტერში, ან ციხის დანგრევებზე, ან სადღაც ისტორიულ ადგილას და მოუყვე შემდეგი ქაურობა და ჩვენი ასე ვთქვათ კულტურული მემკვიდრეობა, ეს კულტურული მემკვიდრეობა კი ჩვენი სიცოცხლეა, ჩვენი ცხოვრება დღევანდელიც და მეც ძალიან სიამოვნებს ამ ადგილებში სიარული და ჩემ შვილებსაც ვცდილობ რომ ეს შევაყვანო. წიგნი რომელმაც გაუნდა მოხდინა თქვენ ცხოვრებაში? ბევრია ძალიან ეგეთი წიგნი. სტუდენტობის დროს ძალიან მიყვარდა დოჩანაშვილი და ყლაპავდი პირდაპირ დოჩანაშვილს და მეფიქრობ რომ ძალიან კეთილი გავლენა შეიძლება სტუდენტის სკოლის ასაკის ადამიანზე მოახდინოს ამ წიგნმა და ეს გამახსენდა პირველი ახლა თორე წიგნები მიყვარდა და მიყვარს იგი შემდე ვკითხულობდი ყველაფერს სადაც წავეწეოდი სადაც წავეწეოდი ახლა ამ ბოლო დროს ვერ ვიცლი ამისათვის და ძალიან მაწუხე წიგნი რომელიც ბოლოს წავიკითხე არის ტყის მეფე. ეს არის სცენარი რომელიც დაწერა დათო ტურაშვილმა და დათო ტურაშვილი ამის გამო ორჯერ უფრო მეტად შემიყვარდა ძალიან პატრიოტული ისი იკვეთება შიგნით რა ქვია ასე ვთქვათ. მო ხო რაღაც იმპულსები რა და მაგარია დათოს ულოცავ კარგი რაღაცაა. მუსიკას ყველაფერს უსმენ, სერიოზული რაც არის ყველაფერს უსმენ. მე ბავშვობაში დავიწყე ბიტლომანი ვიყავი თავიდან, შემდეგ გადავედი მძიმე როკზე, ჩემო ბატონო, მე აქედან გაგიკვირდებათ და გადავედი კლასიკურ მუსიკაზე, კლასიკური მუსიკიდან გადავედი ხალხურ ფოლკლორზე, ქართულზე და საგალობლებზე. ეს განვითარების ეტაპებია ჩემთვის, ასე და ვფიქრობ, რომ ქართული ფოლკლორი და საგალობლები ქართული, ეს არის ძალიან მაღალი დონის გემოვნების მსმენელისთვის შესაფერისი მუსიკა. ჩემ შვილებსაც ვცდილობ რომ მოასმენინო, თუმცა უსმენ ყველა სერიოზულ მუსიკას, მათ შორის ჯაზ, ბლუს, ასე იგი გითხარით, მძიმე როკს, კლასიკას, ყველაფერს, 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 რაც სერიოზულია. მსუბუქი მუსიკა არ მომწონს. რომ არა პოლიტიკოსი მიქნებოდა ბატონიშვილი. არქიტექტორი. და ბოლოს ამ ფონეთ ერთი წუთი. რა იქნება თქვენი მთავარი ძალა საზოგადოების მისამართი? რა ვიცი რა გითხრათ რა. ყველაზე მთავარი ადამიანისთვის არის სიმშვიდე. სულიერი სიმშვიდე და სულიერი სიმშვიდის მიღწევა შეუძლია ადამიანს, რომელიც არის ძალიან აქტიურად ღმერთის, ქვეყნის და საკუთარი სინდისის სამსახურში. ამიტომ, რაც უფრო მეტად ბევრ სიმშვიდეს მიაღწევს ადამიანი თავის შიგნით, მით უფრო მეტის გაკეთება შეძლებს ყველასთვის ირგვლივ.